გამარჯობათ, ჩემო გამომწერებო. ეს გახლავთ ვიდეო მათთვის, ვინც ინტენსიურად მთხოვთ გადავეღო ვიდეო, უფრო სწორად ჩავწერო ვიდეო ახალ პარტნიორზე. მაშასე დავიწყოთ ახალი საცეკვარულო რომანტიული პარტნიორი თქვენს ცხოვრებაში. ნახოთ ძვირფასცებო, უფრო სწორად შევეცადოთ, ნახოთ როდის გამოჩნდება თქვენ ცხოვრებაში ახალი სასიყვარულო პარტნიორი, როგორი იქნება, რას მოგიტანთ მასთან, შეხვედრა და ურთიერთობა და ასე შემდეგ. არაფერზე არ ფიქროთ. და შევეცადოთ, გავეგოთ თქვენი მომავალი პარტნიორი. როდის გამოჩნდება? ახალი სასიყვარულო პარტნიორი თქვენს ცხოვრებაში. მიმართლოთ ორიანი თავსი ამოვიდა ძვირფასებო, ესე იგი ძალიან სწრაფად ამარკანის მიხედვით თასების სტიქია, ზოგადად უფრო სწორედ წყლის სტიქია. ზოგადად არ არის სწრაფი. თუმცა რადგან პირდაპირი ნიშნულობით ამოვიდა ორიანი თასი, ეს არის მართლაც პარტნიორობა, ურთიერთობა, სადაც ორივე მხარე არის კმაყოფილი, ორივე მხარე არის ერთმანეთის მიმართ სიმპათიით განწყობილი და ორივე მხარე სურს ერთმანეთთან ურთიერთობა, კომუნიკაცია და სასიყვარულო რომანტიული ურთიერთობა. რადგან ის არკანი ამოვიდა პირველივე, ამის მიხედვით, რადგან ორიანია, დაახლოებით ჩვენ ასევე გულისხმობთ ორი თვის ინტერვალში თქვენ ცხოვრებაში გამოჩნდება ახალი სასიყვარულო პარტნიორი. მოდი ამას აკეთებ, რომ დატკბეთ ამ არკანის ენერგიებით. ნახოთ ძვირფასებო, როგორი პიროვნება იქნება ის, ვინც გამოჩნდება თქვენს ცხოვრებაში სასიყვარულო რომანტიული ურთიერთობისთვის. ეს არის პიროვნება, რომელმაც გაიარა რთული ცხოვრება, რომელმაც თავისით შექმნა საკუთარი პიროვნება. ისწავლა ემოციებზე კონტროლი, ისწავლა საკუთარი თავის დაფასება და ახლა ის მზად არის თამამად ჩაებას სერიოზულ სასიყვარულო ურთიერთობაში და ზოგადად ცხოვრებაში არის უფრო მეტად თავდაჯერებული, ვიდრე იყო ადრე და მას შეუძლია ნებისმიერი სიტუაციის მართვა, ნებისმიერ სიტუაციაზე კონტროლის აღება და ზოგადად არის დღევანდელი გადმოსახედიდან ადამიანი, რომელიც გავლენას ახდენს საზოგადოებაზე და სოციუმზე. აი ესეთი შემდგარი ადამიანი, რომელმაც საკუთარ შეიძლება ითქვას გამოცდილებაზე ისწავლა, როგორ მართოს ენერგიები, როგორ იყოს ძლიერი და როგორ გაიმყაროს თვითშეფასება. ასეთი ადამიანი მოდის თქვენს ცხოვრებაში. და რატომ მოდის კონკრეტულად ეს ადამიანი თქვენთან ურთიერთობისთვის? რატომ მოდის ის? რატომ მოდის? იმიტომ რომ ის დეპრესია, ის განცდილი თქვენს მიერ სტრესი, რაც განიცადეთ წარსულში, დაივიწყოთ, გამოფხიზლდეთ და დაინახოთ, რომ არსებობს უკეთესი ადამიანები, არსებობს ადამიანები, რომლებიც არიან პოზიტიურები და რომლებსაც შეუძლიათ გაბედნიერო პარტნიორი, სასიყვარულო პარტნიორი. აი ამისთვის მოდის ეს ადამიანი. თქვენ სავარაუდოდ იმედი გაქვთ გადაწორული, თქვენ გგონიათ, რომ
ისტრესი რაც მოგაყენათ შესაძლოა წინა ურთიერთობამ ან ურთიერთობებმა თქვენი აზრით ეს არის განუკურნებელი თითქოს ანუ ნებისმიერი ურთიერთობა იწვევს ამას და ეს ადამიანი მოდის თქვენ ცხოვრებაში რათა დაგარწმუნოთ საპირისპიროში დაგარწმუნოთ რომ ადამიანი იბადება ბედნიერებისთვის და თქვენ იმსახურებთ ბედნიერებას მასთან ერთად რადგან ამ ადამიანს თქვენ აბედნიერებთ და თქვენ ხართ მისი ბედნიერება აი ამისთვის მოდის თქვენ ცხოვრებაში ახალი პარტნიორი ძალიან მიხარია ძეგფასებოდა ძალიან კარგი რო ასე პოზიტიურად წავიდა ეს გაშლა ნახოთ პირველი შეხვედრა თქვენი თქვენ რა შთაბეჭდილება დაგჭებათ ამ ადამიანზე როდესაც მას ნახავთ პირველად თქვენ რა თქმა უნდა მოგეწონებათ ფიზიკურად მისი ენერგია, მისი ქარიზმა, რასაკვირველია, მოგეწონება, თუმცა აქ არის შიში. აქ არის შიშის მომენტი, რომ თქვენ ფიქრობთ, რომ ღირს ამ ადამიანთან ურთიერთობის დაწყება. აი რაღაც ესეთია თქვენი შთაბეჭდილება. და ვნახოთ მისი შთაბეჭდილება, როდესაც ის თქვენ პირველად გნახავთ, პირველად შეგხვდებათ. მას რა წარმოდგენა შექმნება თქვენზე, რა შთაბეჭდილება დარჩება? პირველი შთაბეჭდილება ძვირფასებო რაღაც არის ცოტა უცნაური. თქვენ თითქოს მას გოლს ადკენთ. თქვენ ის ქვენში დიდ ენერგიას დაინახავს რა თქმა უნდა თუმცა გაიფიქრებს რომ რატო ადრე არ ვიცნობდი რატო ადრე არ შევხვდი და ამაზე მას გული დაწყდება რომ ეს უნიკალური ემოცია რასაც თქვენ მასში გამოიწვევთ რატომ მან აქამდე არ განიცადა ეს ადამიანი მოინდომებს თქვენთან მეტ კომუნიკაციას თუმცა ის ფიქრობს რომ თქვენ ან მზადარ ხართ ამისთვის ან ძალიან ბევრს ფიქრობთ მომავალზე და შესაძლოა არ მოისურვოთ რაღაც დიდი ინტელექტს დაინახავს თქვენში და იფიქრებს რომ შესაძლებელია თქვენ ადვილად არ შეხვიდეთ მასთან კომუნიკაციაში ხო ცე ესეთი შთაბეჭდილება ექნება და რას მოიმოქმედებს ნახოთ თქვენი ნახვიდან უახლოეს პერიოდში რა ცდილობები ექნება თქვენთან დაახლოების მას ექნება ძვირფასებო ფრთხილი და საკმაოდ მოზომილი ნაბიჯები თქვენს მიმართ, ეს არის სტრატეგია, ეს არის გეგმა, რათა ჩამოიშორო ჭკვიანურად თქვენი კონკურენტები, ამისათვის საჭიროა დაგეახლოვდეთ ემოციურად. თავიდან ეცდება შემთხვევით შეგხვდეთ სადმე, ანუ დაუგაგმავად, ან ზოგჯერ ძალიან ხშირად არა, თქვათ გაგანებიუროთ კომპლიმენტებით ან რაღაც ისეთი ან საუბრით ან მოწერით სადაც თქვენ წარმოდგენა შეგექმნებათ რომ ეს ადამიანი კეთილგანწყობილი არის თქვენს მიმართ. აი ესე ჭკვიანურად ნაბიჯ-ნაბიჯ ის მოინდომებს თქვენს ახლოს გაცნობას, თქვენთან ურთიერთობაში შემოსვლას, თქვენი ნდობის მოპოვებას და ამის შემდეგ რომ გახდეთ თქვენ წყვილი, რაც შესაძლებელია ძალიან დიდი ალბათობით და დაგვირგვინდეს ოფიციალური ქორწინებით. და კალოდაზეც დარჩა იმპერატრიცა, მას სურს, რა თქმა უნდა, თქვენთან კანონიერი ურთიერთობა, მას სურს, რომ თქვენ მოგანიჭოთ სტატუსი და აიღოს